ქტანის ნომერ მერვე საპყრობილებში მომხდარ მოვლენებს თელავიში პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ეხმაურებიან. თავისუფალი საქართველოსა და ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის თელავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების განცხადებით მომხდარის გამო ხელისუფლების წინა წარმომადგენლები კანონის შესაბამისად უნდა დაისაჯონ. მათივე განმარტებით ქვეყანაში არსებული მდგომარეობის მოსაწესრიგებლად საზოგადოებამ შესაბამისი ზომები უნდა მიიღოს. ოპოზიციონერების განცხადების შემდეგ ახალი ამბების გადამღები ჯგუფი თელავში ხელისუფლების წარმომადგენლებს დაუკავშირდა, თუმცა მათ სატელეფონო კომენტარზე უარი განაცხადეს. მაშინ როდესაც ქვეყნის მასშტაბით აუპატიურებენ პირდაპირ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ადამიანებს, აუპატიურებენ მცირე წლოვნებს, აწამებენ და სიკვდილის პირას მიყავთ მოქალაქეები, მცირე წლოვნები, დიდები, პატარები, აი ამ ხელისუფლებას, აი ამ პარტიას არ აქვს უფლება იყოს ხელისუფლებაში. უნდა მოხდეს ამ ადამიანების სასტიკად დასჯა და ეს არ უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ სამსახურეობრივი პასუხისმგებლობა, ეს უნდა იყოს იურიდიული სამართლებრივი პასუხისმგებლობა და საზოგადოება აქტიურად არ გამოეხმაურა ამ ფაქტებს. თუ თავად საზოგადოებამაც არ მოინდომა, რომ აღკვეთილი იქნას ასეთი ფაქტები, მე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რომ ალბათ ჩვენი გადარჩენა, ჩვენი ქვეყნის, რო იტყვიან, წინსვლა ფაქტიურად გამორიცხულია.